Ული პარტნიორი 2017 სწავლებაში მონაწილე ამერიკული მძიმე ტექნიკის ნაწილი უკვე ვაზიანშია. ტექნიკა ფოთის სპორტიდან ვაზიანში სარკინიგზო გზით ჩავიდა. ტანკების, აბრამსებისა და ქვეითა საბრძოლო მანქანების ბრედლების ვაზიანში გადმოწურთვა საქართველოს სახმელეთო ჯარების აღმოსავლეთ სარდალი სწავლების ხელმძღვანელი პოლკოვნიკი შავლეგო ტაბატაძე დაესწრო. მრავალ ეროვნულ სწავლებას საქართველოს შეიარაღებული ძალები და ამერიკის არმიის ევროპული სარდლობა ვაზიანის პოლიგონზე მესამე დატარებენ. ეს ფოთიდან შემოვიდა ამერიკული ჯავშან ტექნიკა და ქვეითა საბრძოლო მანქანები, ბრედლები და აბრამსები. გადმოტვირთვის შემდეგ აღნიშნული ტექნიკა გაემგზავრება, გადავიყვანთ სწავლების რაიონში. სულ 8 ქვეყანა მიიღებს სწავლებაში მონაწილეობას და ეგეთი დონის სწავლებები შეუწყობს ჩვენი ქვეყნის ნატოსთან, ნატოს პარტნიორ ქვეყნებთან და ნატოსთან შეერაღებულ ძალების თავზებადობას. ეს არის სწავლებისთვის განკუთვნილი ჯავშან ტექნიკის 3200 კილომეტრიანი გზის დასასრული. გერმანიიდან შავ ზღვამდე მისი ტრანსპორტირება მატარებლით მოხდა, შემდეგ ბორნით ჩამოვიტანეთ ფოთში და ახლა უკვე ტვირთი ვაზიანშია.